დიდ პატივს ისინი დავიცარსანიასაც ძალიან დიდ პატივს ისინი ეკატესელიასაც მაგრამ მათი დაპირისპირება მათი რაღაც გაუგებრობა ერთმანეთთან ჩემი საქმე არაა და ჩემი გასარჩევია რა ის ბიჭები რომლებიც ელოდებიან ვარჩის დაწყებას და ვერ მეწყოთ ამ რომლებსა და ჩემპიონატი გასმოგვარდა და თუმცა სერიოზული მიზნები რომ პირველ ლიგიდან და ისე უმაღლესი დაში დაგვიდი ცოტა კურიოზულ მდგომარეობაში ვარ იმიტომ რომ გუნდის თავარცხლად დაგინიშნები ძალებით ერთი თვის წინ გუნდი ამ დრომდე არა შეგრევებული იმიტომ რომ სტადიონზე იმყოფებიან მშენობაში სადაც გუნდი უნდა შეიგულოს ყოფილი ხელმძღვანელობა კოლხეთის სოციოლოგია და სხვები ამიტომ მე არ ვქნი თვითონ ხერხულობას რომ დაუშვათ და ჩემ დავზარლავდნენ უხერხულ მდგომარეობაში და არც მათ ვქნი უხერხულ მდგომარეობას ამიტომ ვერ ვკრიბავთ გუნდს და ალბათ ეს საკითხი დადებითად ყოველგვარი კონფლიქტის და ყოველგვარი რაღაც გაწევ-გამოწევის გარეშე იმედია რომ ამ კვირაში მაინც მოგვარდება რომ გუნდმა დაიწყოს სადება კიდე ახალგაზრდები ეს გუნდი არ არის ჩემი ეს გუნდი არ არის ფილიას ეს გუნდი არის პოტენციალურ შემადგენლობებს აი ეგ არ თავარი ეგ უნდა გავაცნობიერო ჩვენ ყველა მის ფეხბურთში მუშაობთ რომ გუნდი ჩვენი არა გუნდი არის გულ შემადგენლობებს და ეს გულ შემადგენლობები ითხოვენ და საკმაოდ აქტიურად ეწვიწოდით რომ გუნდმა დაიწყოს ფუნქციონირება და დაიწყოს ვარჯიში ქალაქის ხელმძღვანელობამ დაგიჭირათ მხარი და მათ მიიღეს თქვენ მწვრთნელობაზე გადაწყვეტილება როცა სპორტის მინისტრი იყო ფოჩი ჩამოსული მან თქვა რომ მწვრთნელი საკითხი უნდა გადაწყვეტოს სპორტულმა საზოგადოებამ თვითონ გუნდში იგივე ფეხბურთელების აზრი როგორია და სხვა თანამშრომლების ანუ მიესალმებოდნენ თუ არა ხომ არ ქონდათ რაიმე წინააღმდეგობა თვითონ თანამშრომლების მხრიდან ეს ეპიანის ჩამოსვლა პირველ რიგში იყო გამორჩეული იმით, რომ ამ ადამიანმა დააფიქსირა, რომ ის არ ერევა არც ერთი კლუბის საქმიანობაში, არ ერევა ისეთ საკითხებში, რაც სპორტის მინისტრის გადასაწყვეტი არ არის. ამიტომ მე მადლობას მოახსენებ მას, რომ პოზიცია დააფიქსირა და არ დაუჭირა, თუ მინდა ჩემი მხარე არ დაეჭირა, თუ მინდა მეორე მხარე. მე რამდენადაც ვიცი, ქალაქის ხელმძღვანელობა დაიბარათ კლუბის დირექტორი თემურ ბაქაია და შეჯერდნენ ჩემ კანდიდატურას ეკარებ მაკონდელის გადაწყვეტილება მეუღლეს ვიცი იქ იყო საგრებულოს თავმჯდომარეც საგრებულოს ამოდენინე წევრი ვიცემერებიც და ერთობლივად მიიღეს ეს გადაწყვეტილება რომ ქალაქის გუნდი კოლხეთი მე ჩამოვარდა და მე დაუშვებავ თავმჯდომარეც ერთ რაღაცაზე გავამახვილებ ყურადღებას ასეც არავინ არ ამახვილებს ფილიას კონტრაქტი დაუმთავრდა ამაზე აი იწერება რომ განთავისუფლება დაუწერეს, იწერება რომ მოხსნეს, არავით არ მოხსნა არ ყოფილა, არ მოხსნა რომ ყოფილიყო და ფილიას კონტრაქტი რომ ქონოდა მე თვითონ წინააღმდეგი წავედოდი რომ თავისუფლება დავშინდა. ფილიას თვითონ ქონდა მოლაპარაკება ფილიასთან რომ მან გამოთქვა სურვილი რომ კონსულტანტად ყოფილიყო გუნჩი. მე არ მეთქვია ვარ, იმიტომ რომ ეხლა ფილიას კიდე ერთხელ უნდა ვიღაცას მეც მომწონა, ვიღაცას არ მომწონა, ესეა ფილია ვიღაცას მე, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ სიტუაცია ისეთი იყო, ჩვენ ვარზე არ წავსულოთ. მან მისი ინიციატივით შემოგთავაზა რომ გუნჩი დარჩენილიყო კონსულტანტად, რაზეც მიიღო გარანტია რომ ის დარჩებოდა კონსულტანტად. ამ წინადადების შემდეგ ერთ საათში გაიყო რომ უკვე ვარზე იყო ამაზეც. და რა თქმა უნდა იქნა და ჩვენ მე და ფილია ერთად მივედით კონფეტში. ერთად როდესაც მომწუჭი და ერთად ჩავიბარეთ თავამშრომლად ფილია იყო ასისტენტად მე ვიყავი. მაშინ გუნდს ჰქონდა არა 18 თამაშიდან 3 გოლი, როგორც არის ეს გახმოვანებული, არამედ 13 თამაშიდან ჰქონდა და 9 ტური იყო დარჩენილი. მე არ ვეძახი რომ გუნდს ჰქონდა იმის დაუშვა კარგი შანსი რომ უმაღლეს ლიგაში დარჩენილიყო, მაგრამ შანსი იმის რომ 19 ტური იყო დარჩენილი, ესე იგი ქვედა მეექვსეულთან მიმატებული 10 თამაში, 9 დამატებული 19 თამაში შეიძლებოდა. შეიძლებოდა რაღაცის გამოსწორება, მაგრამ ფეხბურთია ძალიან რთული სიტუაცია იყო და მე ფილიას ვერ დავაბრალებ და არც დავაბრალებ იმას, რომ ფილიას ბრალია რომ უნდა გავარდა. ამას მე არ ვიტყვი, იმიტომ რომ ჯერ ძნელი ვარ მეც და მე ვიცი რომ რა თქმა უნდა მდგომარეობა იყო მაშინ გუნჩი, მაგრამ სახარბიელო მდგომარეობა რომ ჩვენი მისვლის მერე 9 თამაშიდან 8 წავალი ჩვენ სადაშორის და მახარაძეზე ცუდი შედეგი დავდებით პროცენტულად. ანუ რეალურად და რაც შეეხება კონტრაქტს, მე ახლა სხვის საქმეში კიდევ პრობლემები ვერჩავე, მაგრამ მე ასე ვიცი, თუ კონტრაქტი არ გაქვს, მაგას ლიგაში კი არა, ბავშთა ლიგაშიც ორი, თუ კონტრაქტი არ გაქვს თავარ ძნელს, მაგას ლიგაში მით უმეტეს გამორიცხულია,
რომ დაგამტკიცონ თავარწმუნელად და მე როგორც ვიცი თავარწმუნელად იგივე დაგამტკიცებული ფედერაციაში დევს კონტრაქტი. მე ასე ვიცი, მე ვიცი რომ ფედერაცია სხვანაირად არ გაუშვებდა თავარწმუნელად ფილიეს. თვითონ ამას შესაძლებელი არის კონტრაქტი, მაგრამ მე არ მახსოვს რომ ხელი მას მოვაწერე. ანუ კონტრაქტის ვადებზეც არის საუბარი და იგი არ მგონია რომ ვინმეს გაეყალბება ახლა კონტრაქტის გაყალბება ეს სერიოზული ბრალდებაა და ალბათ ამას გამოძიება და ადგენს და ეს არ არის ისე რომ ვიღაცამ ხელი მოაწერა, ვიღაცამ არ მოაწერა, ეს არის ძალიან სერიოზული თქვენ წინა წლებშიც ხელმძღვანელობდით გუნდს, რომელი წლები იყო და რა შედეგები იყო, ანუ ძითად გუნდთან მუშაობის? ეს ის წლებია, როდესაც სპორტის ხელფათი ფინანსების გამო მოხსნეს უმაღლესი ლიგიდან, კოჩი საერთოდ ფეხბურთი არ იყო და თემურ ბერქაიას მეშვეობით, რომელიც ბიზნესმენი იყო, მეთხოვე რომ კოჩი დაბრუნდა და რეგიონ ლიგიდან, რომელიც საქართველოში არის ყველაზე დაბალი ლიგა, დავიწყეთ რეგიონ ლიგიდან და შევასრულეთ მაქსიმუმი ის პროგრამა, რაც იყო და რაც შეგვიძლია ფოთის გულშემატკივრებს. ეს იყო, რომ 60 წელში გუნდი დაბრუნდებოდა უმაღლეს ლიგაში, რაც მოახერხეს და 2009 წელს გუნდი დააბრუნეთ უმაღლეს ლიგაში. მაშინ ვიყავი მთავარი მწვრთნელი, უბრალოდ ბოლოს ისე მოხდა, იცით, რომ რა სისტემაც იყო, როგორი სისტემაც იყო, თითქმის გადაყვანილი გუნდი. გუნდი, რომელსაც პირველი წლის მერე საკმაოდ არგი შედეგი ჰქონდა, მე ჩემი ჩამანაცვლეს შეროზია ჩამოიყვანეს უდინიდან საზაგოროზიას. მეშვეობით იცით, რომ მაშინ გუბერნატორი იყო საზაგოროზია და მე გადავედი გუნდის უფროსი ვიყავი, ვასრულებდი ამ მოვალეობას. შემდეგ იყო ის, რომ მოგვეხსნენ არასწორად, მოვიდა ლემონჯავა, ქალაქის მერი და ყველანაირი ის დამსახურება რაც ჰქონდა, ის ხუთი წელი ფოთის გოგოზურა ხაზი გადაუშვა და ყველანი გაგუშვა სახლში. მიზეზი ვერ ახსნა, მოთმა იცის, რომ მაშინ მოგვექციან არა ადამიანურად. ნოლიდან დაწყებული საქმე, რომელიც მივიყვანით უმაღლეს ცერვალამდე, ლემონჯავას, ბოდიში ამ სიტუაციაზე და პროკოხონდრიების გულისთვის დაგვითხოვეს აბსოლუტურად. ფილია თუ იძახის იმას, რომ ნაციონალების დროს იჩაგრებოდნენ, მაშინ ფილია ჩვენ გაგვიშვა ნაციონალებმა და ნაციონალებმა მოიყვანეს ფილია. და ცოტა ვერ ხედავ ლოგიკას. და გავამახვილო ფილიას ერთ ფრაზაზე, რომელიც მან დააფიქსირა თითქმის ყველა გაზეთში თავის პრეს კონფერენციაზე, რომ თითქოს სასანიად ნიშნავს ისეთნავს, ვინც ნიშნავს 90 წუთი ათამაშებს. მე ყველას ვეუბნები, არ ვარ ის მწნელი, რომ მითითებები თუ ათამაშო ვინმე. სასანიაშვილი ითამაშებს იმდენ წუთს, 90 წუთი იქნება 15 წუთი, 30 წუთი, რამდენიც სას მეჩათვის საჭირო და რამდენისთვისაც მზად იქნება. ის ილუზია, რომ მე იმით დავინიშნე 90 წუთი სასანია შემული თამაშებს, ძალიან თუ ყველას რა ეს და ვინც მიზნობ ჩემი ხასიათი ყველანიც ის. რო ეგ არის რაღაცაზე გამახვილება უსუსურ არგუმენტზე ყურადღების მეტი არაფერი. არ ვაპირებ კიდევ პრობლემებით იმ ბავშვის დაჩარვას, თუ იქნება 90 წუთი მზად ითამაშებს 90 წუთი. რამდენი არ იქნება მზად? იქნება სათადარიგოში სანამ არ იქნება მზად რაღაც წუთების განმავლობაში რო ითამაშოს. და თვითონ მერიშვილი რამდენი წელია რაც თამაშობს კლუბში და როგორც ფეხბურთელს როგორც დაახასიათებთ თქვენ თუ ქონიათ მასთან შეხება როგორც მწვრთნელს? კი, ჩემთან თამაშობდა დუბლებში. ნუ როგორ თქვა ახლა, რომ თქვა რომ ჩამოყალიბებული და სადაო მაგას ლიგისთვის ჯერ არა, მაგრამ არც ისეა რომ დაუშვათ ასეთი აჟიოტაჟი ატყდა და დაუშვათ ყველა ხაზი ხაზს უსოს აუშავდა არა სუსტია ეს ან ყველას არ რაღაც დადებითი რაღაც უარყოფითი ფეგურჩი ხო მე ვიცახი რომ შეცდომა თუ ფეგურთელების გადასაწყვეტი იყო ქალაქი მერიშვილის აყვანა და ვიღაცა რჩებოდა როგორც გული ამბობს ვისაც გუნჩი ერგებოდა გარჩენა ეს უფრო უნებლიე შეცდომა არა ესა განზრახული შეცდომა კარგი იქნებოდა ჩვენთა საჭოს თუ შეიძლებოდა ეგება არიან ისეთი ჩვენები დემოკრატიული ზონთვარაზე ვინც უფრო შეიძლება ასალა ზეთობა და მე ბიჭებს უბრალოდ აღვაგენებ მაგრამ ბიჭების ბიჭები მაინც ფეხბურთელები არიან მოქმედები არიან და შეიძლება უხერხულობა იყოს მაგრამ როდესაც ჩვენებს ეკითხები იქ უკვე სამუშაო პროცესია და არა დაუშვათ უხერხულობა და ჩვენ გეუბრა ფეხბურთელზე გვითხია რომ გასაშვებია ბევრზე გვითხია რომ უნდა დავტოვოთ უნდა იყოს გუნდში